მე ვებაცლავები მიშკას მომისმინოს ყველა სულით მონამ, ვისაც პიროვნება წაართვა მაყუძის შოვნამ. მოვტყან ეგეთი ჰიპ-ჰოპი, მოვტყან შენი შრომა, შენზე ყველაფერი გვახსოვს იყოს შენი ხსოვნა. დედა მოტყნულია ბოღმა გულში კიდევ შიში, თუ გინდოდა რესპექტი და არ ჩაგედო პირში. მავნებელი ენები უნდა დაგაჭრა ძირში, 38-ის მერე მე გეცხადები ძილში. ისტორია მეორდება წარსულიდან დღეს, არის 6 თებერვალი დრამა დაგვიდგეს. ორი მშვილდოსანი MC ეძებს არტეფაქტებს, არ მექნება ფანჩლაინი გეტყვი მარტო ფაქტებს. ბევრი ბავშვი მოგვემატა არ იციან ძველი, 2018 და რამდენიმე წელი. დრაგები რომ ჩაგიდეს და მოგიგრიხეს ხელი, პროტესტით რომ იყო სავსე მთელი რუსთაველი. რამდენიმე დღე რო წვიმდა ხალხი იყო სველი, ყვირილისგან აღარავის უვარგოდა ყელი. ერთი მადლობა რა გახდა ხალხისთვის რომ გეთქვა, უმადურო ნაბოზარო კი გეკუთვნის კლეტკა. ყველა ვიცით ოცნებამ ჩაგიდო, მაგრამ შენ გადაწყვიტე რომ აქო დაადიდო. თანაც ვითომ არ იცი მიზეზი რა ყოფილა, ხალხმა თავი რატომ იგრძნო შეურაცხყოფილად. კამანდამ რო აქ იყოლა შენ იყავი ღირსი, ოცნების მაგივრად ჩვენ რომ ჩაგვიწერე დისი. უნამუსოდ აქე წაგვიკითხე მორალები და ჩვენ სულ ყველას დაგვიძახე ნაციონალები. თან ტყუანზე რაც დაბაგინეთ არც ერთი არ აცდა, ანდა ამას რო იძახ და როგორ არ გადაცდა, ანდა როგორ არ ქონდა უსამართლობის განცდა. იქვე უნდა ჩაგვექოლა სადაც ფეხი დაცდა. ერთი წამითაც არ ვნალობ თუ დამიჯერებ, სამარცხვინო კარიერა რომ დაგისრულე. ამ დარბაზში ყველა მიცის მართალს გებაზრები, ის ბავშვებიც გაიზარდნენ აღარ ევასები. ახლა არსად მოგიცურდეს შავი კეტასები, რებედლი კი არა ჯოჯოხეთშიც გადმოყვები. ამ რაუნდში რაც გებაზრა პელეს დაუფასე, ამას ხო გერჩივნა გამერება შაურმაზე. თუ გინდა დაგასპონსოროს რაღაც ეკოფუდმა, დიკაპრიო მომიკითხოს ბოსმა ჰოლივუდმა. მირჩევნია ბიფებისგან გავაკეთო გუფთა, მუშაობდი პოსტივიში, მაგრამ დავრჩი სუფთა. მე რას მეტყვის დრამა ქვინი, ორი დღე ციხეში იჯდა, 10 წელი მოტყნა ტვინი. მერკანტილურ პაპს ავიკებს დილით, მოვწევ სტილით, შენაირებს ფინალს ვუგებ ერთი ფრისტაილით. ქრისტეფორე მგალობლიშვილს ოდნა უდევს თავში, აგახი ეს ტელეფონი, აქედან ვერ წაშლი. არავისთვის მოგეჭამა იმ ვერსებით მიშა, დაგიცურდა კრამიტი და მოვტყან შენი კრიშა. ეგეთი ცხოვრებით ვერ გარებავ სხვაზე, ჯერ კიდევ ჩემი ბოტასი გახატია თავზე. მე შენ დაგებაზრე პიროვნებაზე, მიდი გამირეპე ჩაცმულობაზე, ანდა ზედმეწონაზე, ანდა ისეთ რამეზე რომ დავდებ მას ზიანს. ტაჯ დაგიკრავს ვარდისფერი ბურჟუაზია. მშვიდი ხარ ამ ყველაფრის მერე და ფლიდი ხარ, გააჯვი ამერიკაში ყლეზე გვკიდი ხარ.